მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს კომენტარებს უპასუხებ. დავიწყოთ მთავარი თემით. მთავარი თემა არის ანტიდეპრესანტები, ხშირად არის კითხვები, რა დროს გამოიყენება, რამდენი ხანი არის უსაფრთხო, თავის დანებები შეიძლება თუ არა, ანუ როდი შეიძლება და ასე. რა არის ანტიდეპრესანტები? ეს არის პრეპარატები, რომელიც გამოიყენება დეპრესიის სამკურნალოდ, არა მხოლოდ სხვა მდგომარეობებშიც გამოიყენება, მაგრამ ძირითადი მახასიათებელი არის მათი დეპრესიის სამკურნალოდ. თავი მექანიზმი ყველა ანტიდეპრესანტის არის სეროტონინის დონის ზრდა. დეპრესიაში, როცა ადამიანს აქვს დეპრესია, თავის ტვინში სეროტონინი არის ესეთ ნეიროტრანსმიტერი, რომელიც კლებულობს და ამ ნეიროტრანსმიტერის შემცირება იწვევს დეპრესიას, გუნებო განწყობილების დაქვეითებას, ასოციაციების შენელებას. ადამიანი არის უფრო შენელებული, ესე ეს ახასიათებს დეპრესიას და ადამიანი ვეღარ იღებს სიამოვნებას იმისგან, რასაც რისგანაც ადრე იღებდა. შეიძლება იყოს თქვა მუსიკის მოსმენა ან საყვარელი საქმის კეთება ან ჰობი, რაც ადრე სიამოვნებდა, მეგობრებთან გართობა, ეხლა აღარ. ესენია მახასიათებლები და ეს უნდა გაგრძელდეს, რა თქმა უნდა. ხა ერთი დღე შეიძლება ნებისმიერი ადამიანი იყოს ასე, მაგრამ როცა გრძელდება კვირები, თვეები, ან ადამიანს აქვს სუიციდალური ფიქრები, ესეთ დროს აუცილებელია ხოლმე ანტიდეპრესანტების ჩართვა. ეხა ანტიდეპრესანტები უმეტესად მოქმედებენ სეროტონინზე, სეროტონინის უკუმიტაციების ინჰიბირებას იწვევენ, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ ნეირონები გვაქვს, ნეირონი და ნეიროსიგნალი გადაეცემა ნეირონულ სინაფში, ანუ ეს ნაპრალია მოკლედ ნეირონებს შორის ადგილი, რომელშიც გამოიყოფა ეს სეროტონინი და ეს სეროტონინის შემდეგ ისე უკან მიიტაცებს ეს ნეირონი, რომელმაც გამოყო და აი ამას აკეთებს უკუმიტაცებას, აინჰიბირებს, ანუ უკან ვეღარ შებრუნდება ეს სეროტონინი და დარჩება ამ სინაფსურ ნაპრალში მეტხანს და უკეთესად იმოქმედებს აი მეორე ნეირონზე, რომელზეც უნდა იმოქმედა. ეგ არის აზრი, რატომ როგორც მოქმედებს ანტიდეპრესანტების უმეტესობა. ანტიდეპრესანტები გვაქვს რამდენიმე კლასი და ძირითადი პრინციპი ესეთია, რომ ეს სეროტონინის უკუმიტაციების ინჰიბიტორები ერთი. გვაქვს ასევე ტრიციკლური ანტიდეპრესანტები, გვაქვს სეროტონინის და ნორადრენალინის ინჰიბიტორები და გვაქვს სეროტონინის და დოფამინის რაოდენობას ზრდის მოკლედ სეროტონინის და დოფამინის რაოდენობას. აი ესეთ სხვადასხვა ჯგუფები გვაქვს, შესაბამისად გვაქვს სხვადასხვა ეფექტები. ნუ ყველაზე გავრცელებული ანტიდეპრესანტებია მაგალითად ფლუოქსეტინი, შეიძლება გაგიათ, იგივე პროზაკი, სერტრლაინი, იგივე ზოლოპტი, ესციტალოპრამი. აი ესენი ყველა არის, ყველა მოქმედებს სეროტონინის უკუმიტაციაზე, ანუ ერთ და იგივე მოქმედების მექანიზმი აქვს მოკლედ. Ну განსხვავებები არის, მაგალითად აი ფლუოქსეტინი დიდხანს, ფლუოქსეტინის მოქმედება გრძელდება დიდხანს, ანუ ნახევარდაშლის პერიოდი აქვს დიდი, შესაბამისად მის მოქმედება გრძელდება დიდხანს და სეროტონინის სტაბილურად წევს ზევით და ამიტომ არის რომ გამოიყენება მაგალითად წონაში კლებისთვის, ანუ მადის შემცირებისთვის, მაშინ როცა მაგალითად ესციტალოპრამი, ხო, იგივე კლასის პრეპარატი, ანუ იგივე სეროტონინის დონის ზევით, მაგრამ რა შეიძლება ეს ესციტალოპრამი, რომ სეროტონინის დონის კი წევს, მაგრამ მალევე ვარდება ქვევით, ანუ ფლუქტუირებს სეროტონინის დონე და ეგ პირიქით იწვევს მადის გაძლიერებას მაგალითად და ქრეივინგს იწვევს, ანუ შაქარი უნდა ადამიანს და ალბათ მე გაგიათ, რომ აი ანტიდეპრესანტებზე იყო ადამიანი და წონაში მოიმატა, იტყვიან და მეორე ადამიანი იტყვის, რომ ანტიდეპრესანტებზე წონაში დაიკლო. ამ შემთხვევაში მაგალითად ფლუოქსეტინი, რომელიც ხანგრძლივი მოქმედებისა უფრო სტაბილურია და მადის დაქვეითებას უწყობს ხელს და ესციტალოპრამი, რომელიც ფლუქტუირებს მაგალითად მაგდროს უფრო მეტად სეროტონინი, შეიძლება პირიქით გაზარდოს მანდა. რა თქმა უნდა, ეს არ არის უნივერსალური ფორმულა, მაგრამ უმეტესად ასეა ხოლმე. მეტიც მაგალითად არის ანტიდეპრესანტები, რომელსაც აქვს თან სედაციური ეფექტი და
ეს სედაციური ეფექტი ასევე რატო აქვს ხოლმე ჰისტამინის რეცეპტორებს მოქმედებენ და სედაციური ეფექტი აქვს თან დაუმშვიდებელი ეფექტი აქვს ეს კარგია ძალიან როცა ადამიანს ფოთვა აქვს მაგალითად მაგრამ ცუდია იმ ხრივ რომ თან თუ მადის მომატებას იწვევს და თან კიდე უმოძრაობას ადამიანს უქმნება ასეთი ანტიდეპრესანტია მაგალითად მირტაზაპინი რომელიც თან დაუმშვიდებელია ანუ სედაციური და დამაძინებელი მოქმედებაც აქვს მოკლედ და იმ ადამიანს ვისაც თქვა დეპრესია აქვს თან ზოგ ადამიანს უმატობა აქვს დეპრესიის დროს და თან უძილობის პრობლემა აქვს ეგეთი ადამიანებისთვის კარგია მაგრამ იმ ადამიანებისთვის ვისაც პირიქით ამ წონაში მატების მახასიათებლები აქვს უფრო და უჭის წონაში კლება მათთვის პირიქით ცუდია იმიტომ რომ წონაში მატებას იწვევს მაგალითად დამშვიდებას იწვევს ესციტალოპრამიც რომელიც აი შფოთვები ვისაც აქვს და უფრო შფოთვითი დარღვევები და შფოთვითი აშლილობები მაგ შემთხვევაში უფრო ეფექტურია მაგალითად და ადამიანს რომელსაც დამშვიდება ჭირდებათ მაგრამ უარყოფითი მხარე აქვს აი თუნდაც სქესობრივი სექსუალური გვერდითი ეფექტები მაგალითად იმპოტენცია კაცებში იმიტომ რომ დოფამინის მიუხედავად იმისა რომ ზევით წევს სეროტონინის დონეს დოფამინის დონეს აქვეითებს დოფამინი კიდე ლიბიდოზეა პასუხისმგებელი და როგორც ქალებში ასევე კაცებში შეიძლება გამოიწვიოს ამ მხრივ გვერდითი ეფექტები რაც არასასურველია მაგრამ ზოგჯერ საჭიროა მისი მიღება but არის ასეთი ანტიდეპრესანტი კიდე ვენლაფექსინი მაგალითად რომელიც სეროტონინის და ნორადრენალინის უკუმიტაციების ინჰიბიტორია მაგალითად და ეგ უფრო მეტად თან სტიმულანტია ერთგვაროვანი მოკლედ იმიტომ რომ ეს ნორადრენალინი მაგალითად ფოკუს ყურადღებას აძლიერებს ადამიანის ორგანიზმში და ის ადამიანი ვისაც დეპრესია და სისუსტე აქვს მათთვის უფრო მეტად ეფექტურია მაგრამ უარყოფითი მხარეც აქვს იმიტომ რომ უფრო მეტად და ადვილადვილინდება გვერდითი ეფექტები მას შემდეგ რაც შეწყვეტ მის მიღებას და მის კონცენტრაცია დაქვეითდება ასე მნიშვნელოვანი ანტიდეპრესანტია დლოქსეტინი, რომელიც ეს დლოქსეტინიც ის სეროტონინის და ნორადრენალინის უკუმიტაციების ინჰიბიტორია, ოღონდ მას აქვს ასეთი თვისება, რომ ტკივილგამაყუჩებელი მოქმედებაც აქვს და ადამიანებს, რომლებიც აი ქრონიკული ანტიდეპრესანტია და თან ადამიანებს, რომლებიც ქრონიკული ტკივილგან იტანჯებიან, ტკივილგამაყუჩებელი მოქმედებაც აქვს, იმიტომ რომ ნორადრენალინი, რომელსაც შეიცავს ეს ნორადრენალინის დონეს ზრდის უფრო სწორად დულოქსეტინი და ეს დულოქსეტინი ნორადრენალინი კიდე ტკივილის შეგრძნებას ამცირებს თავის ტვინში და ამიტომ ადამიანს რომელსაც აქვს ქრონიკული ტკივილი შეიძლება მაგალითად წელს ქრონიკული ტკივილი იყოს შეიძლება ფიბრომიალგია იყოს როცა ტვინის სენსიტიზაცია ხდება ანუ ორგანიზმიდან წამოსული ტკივილებს აღიქვას ტვინი გადამეტებულად და აი ამას ამცირებს ამ საკმაოდ ერთ-ერთი ძალიან გამოსადეგი პრეპარატია მოკლედ ადამიანებში რომელსაც აქვს ქრონიკული ტკივილი ამიტრიპტილინი ასევე რომელიც ერთ-ერთი ძალიან ცნობილი ანტიდეპრესანტია ამცირებს ტკივილს იწვევს სედაციას და ანტიდეპრესანტული მოქმედება აქვს ამიტომ ახლმე რომ ზოგჯერ ადამიანები რომელსაც ნუ кайფისთვის ვერ იყენებენ ფლად მაგრამ იყენებენ როგორც დამამშვიდებელი გამაბრუებელი და ესე ასეთი მოქმედებისთვის იყენებენ ხოლმე რასაკეთებს ესეც სეროტონინის დონე ზრდის, ანუ ანტიდეპრესანტული მოქმედება აქვს, ნორადრენალინის დონეს ზრდის, ანუ ტკივილგამაყუჩებელი მოქმედება აქვს და ჰისტამინის რეცეპტორებს ბლოკავს, რომელსაც აქვს აი ეს ძილიანობა და გაბრუება ძილიანობა და სისუსტეს იწვევს და ამიტომ ვინაიდან ესეთი გვერდითი ეფექტები აქვს, მოკლედ ნუ ამიტრიპტილინის გამოყენებას ზოგადად ერიდებიან თუ არის შესაძლებლობა რომ არ გამოიყენონ, მოკლედ თუ ზოგ შემთხვევაში არის ხოვა რომ მაგალითად ქრონიკული ტკივილი აქვს ადამიანს, უძილობა აქვს თან ადამიანს და თან დეპრესია, მაშინ იდეალური კომბინაციაა ესეც დროს. და
ბუპროპიონი არის ესეთი ანტიდეპრესანტი, რომელიც ასევე ესე მნიშვნელოვანია, რომელიც სეროტონინის და დოფამინის დონეს ზრდის და აი დოფამინის დონის გაზრდითა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ადამიანს უფრო ხდის აქტიურს და მაგალითად ფოკუს აუმჯობესებს, მოტივაციას აუმჯობესებს და ადამიანს, რომელსაც აი სისუსტესთან ერთად აქვს დეპრესია, მათთვის კარგია. ასევე აი ბუპროპიონს არ აქვს ან ნაკლებად აქვს სექსუალური გვერდითი ეფექტები, ანუ სქესობრივი კუთხით გვერდითი ეფექტები, იგივე იმპოტენცია, რაც მამაკაცებში ან ქალებში ლიბიდოს დაქვეითება შეიძლება გამოიწვიოს ანტიდეპრესანტებმა, ამას არ აქვს ესეთი, ან მინიმალურად აქვს ყოველ შემთხვევაში. რატო? იმიტომ რომ მთელი მუღამი, ესე ვთქვათ, ის არის, რომ დოფამინი არის ლიბიდოს ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი და ეს დოფამინი ასევე ჩვენ ორგანიზმში ჩვენ გვაძლევს მოტივაციას მიზნისკენ რომ ვიაროთ, მათ შორის სქესობრივი შესაბამისად, ან ლიბიდოს და ზოგადად ცხოვრებაში მიზნებს და მიზნისკენ რომ მიდიხარ, ამას განსაზღვრავს დოფამინი. და ამიტომ ახლა სხვა შორის, რომ აი კაცები, რომლებიც უფრო მიზანზე ორიენტირებული კაცები არიან, ხოლმე უფრო მონდომებული, მოტივაციური და ასე შემდეგ, აი ამბობენ, რომ უფრო მეტი დოფამინი აქვს, დოფამინიანი ადამიანია უფრო, და აი ესეთი ადამიანები არიან ხოლმე უფრო რისკის გამწევები, უფრო თავისკენ, ხო, და ნუ ტესტოსტერონიც არის მათ შორის რა თქმა უნდა კავშირში, იმიტომ რომ ან ტესტოსტერონის დონე და დოფამინის დონე არის კავშირში, ამიტომ არის, რომ ნუ ტესტოსტერონს კაცებში ანიჭებენ ხოლმე მნიშვნელობას, რომ ის არაპირდაპირ მე მოქმედებს დოფამინის დონეზე და ზრდის დოფამინს და მოკლედ ბრჭყალებში მამაკაცურობას, რაც ეძახიან, აკეთებს ეს დოფამინი. ხო. კიდე არის ხოლმე ხანგრძლივობასთან დაკავშირებით კითხვები. ძირითადად ხანგრძლივად ინიშნება ანტიდეპრესანტები, შეიძლება 6 თვე, შეიძლება 12 თვე, შეიძლება დეპრესიის სიმპტომებიდან გასვლიდან 6 თვე და კიდე ან 12 თვე დალევა, ზოგ შემთხვევაში ინიშნება ხოლმე მთელი ცხოვრება, თუმცა აი აქვს თავისი გვერდითი ეფექტები მნიშვნელოვანი, მათ შორის რომელიც შეიძლება მე პირადად არ ვარ მომხრე ძალიან ხანგრძლივ გამოყენების. მოკლედ ერთი არის ტოლერანტობა, მაგალითად ტოლერანტობა ნიშნავს, რომ რაც მეტი დრო გადის, უფრო და უფრო მაღალი დოზები გჭირდება იგივე ეფექტისთვის. მეორე არის დამოკიდებულება, რა თქმა უნდა ეს კლასიკური ფორმით დამოკიდებულებას არ იწვევს, როგორც ვთქვათ ოპიოიდები და ჩვეულებრივი ნარკოტიკები, მაგრამ რაღაც დონეზე დამოკიდებულებას იწვევს, მოხსნისას სიმპტომები აქვს ადამიანს და მათ შორის ეს სიმპტომები შეიძლება საკმაოდ შემაწუხებელიც იყოს, მათ შორის გულისრევა, ღებინება, გუნება განწყობის მნიშვნელოვანი გაუარესება და ასე. ასევე ზოგ ადამიანში იწვევს emotional blunting, ესე ქვია ამას, და ეგ ნიშნავს, რომ აი უფრო ინდიფერენტული რო ხდები რა, ანუ სვავ ამებს და კი, ცუდად არ ხარ, მაგრამ არც კარგად არ ხარ, ანუ და არც აღარც გიხარია რამე, ანუ არც წინს, მაგრამ არც გიხარია, ანუ შუაში ხარ რა. და ეს ადამიანებზე ძიმეთ მოქმედებს ხოლმე, წონაში მატება ბევრ შემთხვევაში, ასევე ძლების დასუსტებას იწვევს ბევრ შემთხვევაში ეს ანტიდეპრესანტები და მოტეხილობების რისკს ზრდის. შემდეგ ასევე სქესობრივი დისფუნქცია კაცებშიც, ქალებშიც, ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანია. ნუ ზოგ შემთხვევაში ძილიანობა, მათ შეცვლა შესაძლებელია, თქვა, სხვა ანტიდეპრესანტს, რომელიც არ იწვევს. და ასე, ანუ მათ გვერდითი ეფექტები აქვთ ჯამში, მაგრამ მაინც მიუხედავად ყველაფრისა, ჯამურად ანტიდეპრესანტების უმეტესობა მიიჩნევა უსაფრთხოდ. ნუ აი თქვა იგივე ბუპროპიონზე გვაქვს ესეთი ისა გვერდითი ეფექტი. გვერდითი ეფექტი კი არა, წინააღმდეგ ჩვენება რეალურად. ადამიანი თუ არის მიდრეკილი გულყრებისკენ ან ეპილეფსია აქვს ადამიანს, არ შეიძლება ესეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ გულყრების რისკს ზრდის. ამიტომ მოკლედ სიფრთხილეა საჭირო ანტიდეპრესანტებთან, მაქსიმალურად
ჯობია რომ არ გამოიყენო თუ ძალიან დიდი საჭიროება არ არის, ან პირდაპირ ჩვენება თუ არ არის, ანუ ისე რომ ახლა მე შემხედრია რომ ყველა ნევროლოგი, ყველა არა, ბევრი ნევროლოგი ძალიან ადვილად ნიშნავს ანტიდეპრესანტებს, ასე არ არის. ანუ ეს არის რომ აი ადამიანს ხელი კრა წაეხმარო რომ რაღაც დამოკიდებულებისკენ წავიდეს, ამას არ მივესალმები რა თქმა უნდა. ხო, ეხლა გადავიდეთ, მოდი კითხვა პასუხზე. ეხლები იყო ხერხემის თიაქარზე, აი ხერხემის თიაქარზე წელზე ხვალ ვისაუბრებ ძალიან დეტალურად, მოკლედ კურნალობაზე გავაკეთე ვიდეო, უბრალოდ დასამონტაჟებელი მაქვს რაღაცები და ხვალ დავდებ და ისა შეგიძლია ნახოთ დეტალები. შემდეგი კითხვა არის, იწვევს თუ არა კისრის პრობლემა თავის ტვინის პრობლემებს და წნევის მომატებას? იწვევს რა თქმა უნდა, ოღონდ არა ყოველთვის და არა ეს ძალიან ხშირი. კი, კისრის პრობლემა იწვევს, კისრის კუნთების დაჭიმვა მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის, მნიშვნელოვანი კომპონენტია დაძაბვის თავის ტკივილის განვითარებაში, შესაბამისად იწვევს. ასევე თიაქარმა და გაღიზიანებამ კისრის მალების და მიმდებარე ტერიტორიების კუნთების და ნერვების შეიძლება დააპროცირდეს თავის ტკივილი, შეიძლება. თუ უბარი იმაზე გაქვთ, რომ აი ცერებრალური არტერიის დახშობა და ეგ იშვიათია, რომ თქვათ, რომ აი მაგალითად კისრის პრობლემის გამო სისხლის მიმოქცევა შეუმცირდა თავის ტვინს და ამის გამო თავის ტკივილი დაეწყოს ადამიანს, ან თეორიულად შესაძლებელია და ისე შესაძლებელია პრაქტიკულადაც, მაგრამ ზოგადად ძალიან იშვიათია. უმეტესად არის ხოლმე, რომ აი დაძაბვის თავის ტკივილში მონაწილეობს, დაძაბვის თავის ტკივილის მექანიზმში მონაწილეობს. ხო, ახლა წყლის თვისება რა არ შეიძლება ჩამოთვალო? რას გულისხმობთ, ვერ მივხვდი კარგად, მაგრამ ხო, ანუ წყალს ბევრი მნიშვნელოვანი თვისება აქვს ძალიან, მაგალითად თქვა აი პოლარობა წყლის, რომ წყალბადისიონი არის დადებითად დამუხტული, ჟანგბადი უარყოფითად და წყალსადლოს პოლარობას და წყალი ამიტომ ერთ-ერთი საუკეთესო გამხსნელია მაგალითად. და ბევრი თვისება აქვს ძალიან კიდე წყალს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგი მაკას ის არის, რა ქვია, კომენტარია მისახლობელს, ესე იგი შაქარი აქვს 134, საღამო 300, არაფერს განსაკუთრებულად არ ჭამს დიაბეტის გამო და პინლეპსინს სვავსო. ეს პინლეპსინი არის კარბამაზეპინი, თუ მახსოვს სწორად. კარბამაზეპინი არის, ან ხო, გასაგებია. სვავს და ამის ბრალი ხო არ არის? არა, მაგის ბრალი არ არის, მოკლედ, და არ არის კავშირში მაგასთან. შეიძლება რომ კარბამაზეპინმა ძალიან მინიმალურად იმოქმედოს შაქრის დონეზე, მაგრამ მაგასთან ახლოსაც კი არა, რაც აი რასაც თქვენ, უბრალოდ ძლიერი დიაბეტი აქვს. საღამოს თუ 300 აქვს, ეს ძალიან მაღალია და აუცილებლად უნდა იმკურნალოს, აუცილებლად. იმიტომ რომ ეს დონე შაქრის არ არის მისაღები, არ შეიძლება ესე, დაუზიანდება სისხლძარღვები, დაუზიანდება ნერვები დროთა განმავლობაში, ამიტომ აუცილებლად უნდა მიაქციოს ყურადღება, დასასტაბილურებელია შაქარი, ძალიან მაღალი დონეა. შემდეგ, კარდიომაგნიტთან შეიძლებაო რაზე აბა კითხვა? ნახშირზე? ხო, ნახშირი. ნახშირი და კარდიომაგნიტი შეიძლება ოღონ სხვადასხვა დროს, დაახლოებით 2 საათი მაინც უნდა იყოს სხვაობა, რომ შეწოვაში ხელი არ შეუშალოს ნახშირმა იმას კარდიომაგნეს. კარდიომაგნილი არის ასპირინი და მაგნიუმი. შემდეგი, მადლობა დიდი ძალიან კარგი სიტყვებისთვის ყველას. შემდეგი კითხვა არის, ქოლესტერინის შემთხვევაში რამდენად გაუწევთ რეკომენდაციას ანტიქოლესტერინის წვეთები? ეს ანტიქოლესტერინის წვეთები სიმართლე გითხრათ, მე გავიგე პირველად თქვენგან ახლა. ან კლასიკურ მედიცინაში ყოველ შემთხვევაში გაიდლაინებში არ წერია ეგეთი რაღაცა და არც სახელმძღვანელოში არ შემხვედრია მე ის წვეთები. ეგ წვეთები შეიძლება რამე საკვები დანამატია რომელიმე, ან თუ მეტყვით რომელია, მაშინ შევძლებ რომ ვისაუბრო მაგაზე, მაგრამ ესე არ ვიცი, საერთოდ არ ვიცი რომელ წვეთებზე ამბობთ. ისე სტატინებია მკურნალობა მაღალი ქოლესტერინის და ძალიან ეფექტური მკურნალობა აქვს და მათ შორის ძალიან უსაფრთხო ასევე.
ნაღვლის ბუშტის ექოსკოპია ნაჭამზე არის უმჯობესი თუ უზმოზე? უზმოზე რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნაჭამზე ნაღვლის ბუშტი იკუნშება, რომ ეს ნაღველი გამოყოს, ნაღვლის რომ დაიცლება ნაღვლისგან, ნაღვლის ბუშტი პატარავდება, რომ პატარავდება აღარ ჩანს კარგად ექოსკოპიაზე, უნდა იყოს გადავსებული ნაღვლის ბუშტი, ანუ ადამიანი უნდა იყოს უზმოზე. შემდეგი საკითხი. რთული თემა, ერთიან ფაქტია, სამყაროს ატრიალებს ფული, ფული თუ არ გაქვს მიღებული, ფული თუ გაქვს მიღებული ხარ საზოგადოებაში და უმრავლესობა მეტი პატივისცემით გეპყრობა. მართალია კი, ეგ მართალია. მდიდარ მახინჯ კაცებს ფულის გამო ცოლად მიყვებიან ულამაზეს ქალები და ამის უამრავი მაგალითი გვაქვს საზოგადოებაში. კი ბატონო, ესეც არის. მაგრამ კი, ანუ ეს ეხა ჩვეულებრივი ის არის, ანუ არაფერი. ეგ საკითხი მე მგონი ეგრეა, კი, ანუ ფულს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სამწუხაროდ. კარგი იქნებოდა, რომ მხოლოდ ადამიანობას ჰქონდეს მნიშვნელობა, მაგრამ სამწუხაროდ ფულსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მაგრამ რას ვიზავთ ეხა, ეგ მიღებული გვაქვს მე მგონი ყველას, რომ ესეა. შემდეგ ხო, სარკოიდოზე ვისაუბრებ, მოდი ხვალანზე, რომელიმე დღეს მოვინიშნა ამას, რომ არ დამავიწყდეს. და შემდეგი კითხვა არის ესეთი, რომ იღლის ფოსოში მაქვს ლიმფური კვანძები 10 მმ-მდე გაზრდილი ცენტრალურად ლიპომატოზური დეგენერაციით, რამდენად შეიძლება საფრთხეს წარმოადგენს? ამ მოცემულობით ახლა თვითონ რაც აღწერეთ, ეგ მოცემულობა ლიპომატოზური დეგენერაციით მიუთითებს ხოლმე კეთილთვისებიან კვანძზე, ანუ საშიში არ არის, ამ მოცემულობით არ არის საშიში, მაგრამ ყურადღება საჭიროა. ყურადღება საჭიროა, ესე არა, დაკვირვება ჭირდება. ხო, აი ეს არის, რისი თქმაც შემიძლია. დღეს დავამთავრებ, უკვე ძალიან გვიანი, ხა თითქმის 2 საათი ამ ვიდეოს რო ვიწერ. მადლობა რომ მისმენთ ხალხო, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ და მადლობა თქვენი ყურადღებისთვის.